როგორ შეიძლება ქრისტეს არ ეცოდებოდეს ადამიანი? იმიტომ ჩვენი პრობლემები რაც გვაქვს, გულს ტკენს უფალს, იმიტომ რომ მას ვეცოდებით, მას ვუყვარვართ. ჩვენთვის მოვიდა ადამიანად ღმერთი და როგორ შეიძლება მას არ ვუყვარდე? მაგრამ აი ეს ჩვენი ტკივილები და განსაცდელები შემთხვევით არ არის ჩვენ ცხოვრებაზე, ამას თავისი მიზეზი აქვს და ეს მიზეზი არის ის, რომ ჩვენ ამ კეთროვანივით არ შეგვიძლია, რომ უპირატესი იყოს არა ის მე რა მინდა, არამედ უპირატესი იყოს მას ღმერთს რა უნდა. მისი აი მამაუჩვენოში როა იყავნება შენ, ეს იმდენად რთული განსახორციელებელია და იმდენად რთული რეალიზებადია ჩვენ ცხოვრებაში, რომ ლოცვად ვითხოვთ, ლოცვად, ღმერთო, შენი ნება იყოს გევედრები და ნუ ჩემი ნება. იმდენად რთულია, რომ ღვთისნებით ვიცხოვროთ, რომ აი იმდენად არ შეგვიძლია, რომ ღმერთს ვთხოვთ, რომ სასწაულს ვთხოვთ ღმერთს, ლოცვაში ადამიანი ყოველთვის სასწაულს ვთხოვ, რომ დავიღალი ამ ჩემი ნებით, შენი ნებით მინდა იყოს ყველაფერი. და ეს განწყობა რომ აქვს ადამიანს, რა თქმა უნდა, მისი ტკივილი, მისი ეს კეთროვანება უკვე აღარ ჭირდება მას, იმიტომ რომ მაშინ მთავარი რეალის და მას სურს ღვთისნებით ცხოვრება, ამიტომ ბუნებრივია, რომ ღმერთის ღმიერ შებრალება ვლინდება იმაში, რომ იგი ინკურნება. და ღმერთს რო უყვარვართ, ეს თეორიულად მაინც ხო ვიცით. გავიაზროთ ჩვენი ცხოვრება. რამდენი რამეა ჩვენ ცხოვრებაში, ისეთი, რომ თავს რომ არ ვიკავებდეთ ან ცოტა უფრო დარბილებული გული რომ გქონდეს, ცრემლი არ შეგვაშრებოდა, იმდენი რამე გვაქვს ჩვენ დაშავებული სინდისისა და ღვთის წინაშე. იმდენი რამე გვაქვს დაშავებული. იმდენი რამე გვაქვს დაშავებული უპატიებელი ჩვენ ცხოვრებაში, რომლის პატიება სულთა იურიდიულად რომ მიუდგეთ ადამიანს, როგორც ღვთის ხალხსა და მსგავს არსებას, რომლის პატიებაც არ შეიძლება და რამდენი რამე გვაპატია ჩვენ ღმერთმა და როგორ გვპატიებს, რას ნიშნავს გვაპატია? როგორ გვპატიებს? გვპატიებს მარადისობაში გვპატიებს, იმიტომ რომ ის რის გამოც მე სიკვდილის ღირსი ვარ, ამ ყველაფრისათვის თავად მოკვდა. ის ყველაფერი რაც მე დამიშავებია ღვთისაგან დადგინებული სულიერ ზნეობრივი კანონის წინაშე და ვიმსახურებდი სასჯელს და სიკვდილს და მათ შორის მარადილსაც ყველაფერი თვითონ იტვირთა. აი ჩემი პირადი მე რას დამიშავებია, მე ხო ვიცი ყველაფერი ამის გამო მას ჩემს გამო ჯვარზე ტკიოდა. ჩვენ ამის გააზრება რო შეგვეძლოს კიდევ ვიმეორებ, ჩვენ არასოდეს ცრემლი არ შეგვაშრებოდა. მას დიახაც უყვარვართ და იგი მას ვებრალებით. ოღონ თუ ჩვენ გვექნება სწორი ხედვა, ყველა პრობლემისაგან გაგვანთავისუფლებს და ჩვენზე არსებული პრობლემები თუნდაც სამქვეყნიური იმის ბრალია, რომ ჩვენ ამ კეთროვანებით არ შეგვიძლია მას უთხრათ, რომ იცი რა, შე როგორც გინდა, აი ამის თქმა არ შეგვიძლია, ჩვენ სულ გვინდა მე როგორც მინდა ესე.